რა არის კარმული ასტროლოგია და უკვე როგორ უნდა ვიმუშაოთ ფსიქოლოგიურად, აი ამ კარმულ ასპექტებზე, რომელიც ფსიქოლოგია შეიძლება ახსნის როგორც ტრავმებს, ასტროლოგიაში ჩანს, წინასწარ შევხედავთ რუკას და უკვე ჩანს ეს ტრავმები სად შეიძლებოდა ყოფილიყო, რა ბედი ექნებოდა ადამიანს კონკრეტული რუკით. რეალური ინსტრუმენტები უკვე არის ფსიქოლოგიის დახმარებით, ჩვენ შეგვეძლოს უკვე ვიმუშაოთ ადამიანის მოდის ესე ვთქვათ ტრანსფორმაციაზე. მე მიმუშავია ვთქვათ ფსიქოლოგებთან ცალკე, ისინიც რომ მუშაობდნენ, დაკვირვებები მიწარმოებია მათზე ძალიან ბევრი წლის განმავლობაში. ხვდებოდი, რომ აი მხოლოდ ფსიქოლოგიით არ ქონდათ ისეთი შედეგები, როდესაც ასტროლოგია და ფსიქოლოგია, ვთქვათ, ერთად გამოგვიყენებია და მერე ჩვენ გვიმუშავია ფსიქოლოგიურად, ფსიქოთერაპიებზე მაგალითად, ან თუნდაც თავად ფსიქოლოგებსაც რო შევთავაზე ასტროლოგიური ანალიზი კარმული და მათთვის ძალიან ბევრი რაღაცა გახდა უკვე ძალიან სხვა კუთხით დანახვადი.